უნიკალური, ექსკლუზიური, ხელნაკეთი ქვებით გაფორმებული სამკაულების კოლექცია თუმანიშვილის თეატრის საგამოფენო სივრცეს ამშვენებს. სამკაულებიდან არც ერთი არ მეორდება. ვერცხლით და მარგალიტებით შექმნილი დიზაინის დაგვირგვინება კი კარლო ლუკელის ხელნაკეთი შუშებია, რომლებიც საქართველოში პირველად დიზაინერ მაიკო ასათიანს შემოაქვს. სწორედ ეს უკანასკნელი გახლავთ კოლექციისა და კონცეფციის ავტორი. ეს არის კლასიკური ხაზი, რომლის იდეის ავტორი თვითონ არის. შუშები, რა თქმა უნდა, მისია არის, ნუ არაჩვეულებრივი ნახავდით თქვენ თვითონ. და შესრულებულია ჩემს მიერ დანარჩენი დიზაინი და ის ჩემია უკვე. ოღონდ ისიც ყველაფერი შეთანხმებით კეთდებოდა. თითოეულ სამკაულს უთანხმებდი, ანუ რომ ამზადებდი, რომ ვქმნიდი, მე ვაჩვენებდი. კარლო ლუკელი იტალიაში მოღვაწე ქართველი დიზაინერია. მისი სამკაულებით თავს არაერთი მსოფლიო დონის ვარსკვლავი იწონებს, მათ შორის ანჯელინა ჯოლი. ამჟამად ლუკელი მინების წარმოებაზე მუშაობს. დასტურებ, რომ მისი სამკაული მართლაც არაჩვეულებრივი და ძალიან ცნობილია ევროპაში. ამ ადამიანს, ავტორს კარლო ლუკეს ვიცნობე მხოლოდ ინტერნეტიდან, როგორც კოლეგა, თვითონ მომძებნა და პირველი დღიდან ურთიერთობ და უდიდეს პატივს ვცემ. ძალიან დასაფასებელი ადამიანია თვითონ. სამკაული მე საერთოდ მხოლოდ მქონდა ფოტოებზე ნანახი და პირველად ვნახე ლაივში და აღთოვანებული ვარ. სწორედ კარლო ლუკელის ორიგინალური მინები ამშვენებს მაიკო ასათიანის აქსესუარებს, ყელსაბამებს, სამკაულებს და საყურეებს. კოლექცია კლასიკურია და როგორც დიზაინერი ამბობს, ქართველი მომხმარებლებისთვის უპრეცედენტოდ დაბალი ღირებულება აქვს. ძალიან ცნობილია ევროპაში თვითონ, არა მარტო ევროპაში, უბრალოდ საქართველოში არიცნობდნენ. ეს არის აი ზუსტად მაგის გამო გაკეთებული, რომ მისი ბრენდი გაიცნოს ქართველმა მომხმარებელმა. წარმოშობით ქართველი დიზაინერის ბრენდი კარლო ლუკელი ევროპასა და ამერიკაში უკვე კარგადაა ცნობილი. ისიც უნდა ითქვას, რომ ზემოთხსენებული შუშებით შექმნილი სამკაულების ღირებულება მსოფლიოში არც ისე დაბალია. თუმცა მაიკო ასათიანს კოლექციით ლუკელის ქართველი მომხმარებლისთვის გაცნობა სურდა, ასე რომ ფასები ქართულ რეალობას მოარგო. ძალიან ლამაზი კოლექცია და მიხარია, როდესაც ქართველები მოწინავე ევროპულ ქვეყნებში ესე წარმატებებს აღწევენ, მით უმეტეს როდესაც შემდეგ ქართულ კოლეგებს რთავენ ამ ყველაფერში, ვუსურებ წარმატებებს და ძალიან ლამაზი კოლექცია, დარწმუნებული ვარ, რომ ქართულ მომხმარებელშიც ინტერესი გამოიწვევს. უნიკალური კოლექციის შეძენის საშუალება ქართულ მომხმარებელს კარლო ლუკელის Facebook და ოფიციალურ გვერდებზე შეეძლება. იმის გათვალისწინებით, რომ ზემოთხსენებული სამკაულების მთავარი ღირებულება ექსკლუზიურობა, ეჭვი გვაქვს, რომ ბრენდი მოდისა და სილამაზის მოყვარულ ქართველებში პოპულარობას მალე მოიპოვებს.